დღეს ჩემს მიერ განხილული ყველა ვისკი უნდა შევაფასო 1-დან 100-მდე. გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას უყურებთ. მოკლედ გავაკეთე tier list-ი და აქ ჩავყარე ყველა ის ვისკი, რომელიც აქამდე განვიხილე და შესაბამისად მათ დავალაგებ 1-დან 100 ქულის ჩათვლით. შევაფასებ მე, შეგიძლიათ დამეთანხმოთ ჩემ შეფასებებში, შეგიძლიათ არ დამეთანხმოთ. თუ დამეთანხმებით ან არ დამეთანხმებით, გთხოვთ რომ კომენტარებში დამიწეროთ ეს ყველაფერი. 90 ვისკი უნდა შევაფასო დღეს 1-დან 100-მდე. მანამდე კი მოდი ობან 14 წლიანს დავისხამ და მას დავლევ რაღაც პერიოდის განმავლობაში, სხვათა შორის ობანიც მოხდება აქ და ობანსაც შევაფასებთ. მაშასე დავიწყოთ და პირველი რომელიც აქვე არის, ეს არის კარდუ 12 წლიანი, საერთაშორის კარდუ არის ის ვისკი, რითიც დავიწყე საერთოდ დისტილერია. Instagram-ზე როგორც იცით, Instagram-ზე დავდე პირველი პოსტი და იქ შევაფასე, იქ სხვათა შორის ქულას დავუწევდი. მაშინ და 10-დან 6.5, ანუ 100-დან 65. ეხაც პრინციპში ვთვლი რომ დაახლოებით ეს არის ამ ვისკის მაქსიმუმი და 70-ის ფარგლებში არის, 70-ზე ზემოთ ვერ დავუწევდი, ამიტომ ისევ 61-70 შორის ჩავსვამდი. კარდუს 12 წლიანი დაძველები თქვენ თუ მეთანხმებით თამაში კომენტარში დამიწერეთ. ტომატინი ლეგასი, ამერიკული ვერსიით ქვია dual ხასი, ევროპაში ლეგასით არის ცნობილი, ამერიკაში dual ხასით. მე ამერიკული ვერსია მქონდა, მოკლედ ესეც რო განვიხილე, ისე რა ახალგაზრდა ვისკი არის, უასაკო არის, თუმცა ნორმალური საინტერესო არის. ამასაც სადღაც 61-70 შორის ჩავსვამდი, ამაზე მეც ნამდვილად არ იმსახურებს. აქვე მოდის Glen Grant-ი, ეს არის Majors Reserve, უასაკო ვერსია Glen Grant-ის, რომელიც სხვათა შორის ტომატინთან ერთად განვიხილე, შევადარე მაშინ ერთმანეთს, განსაკუთრებული არაფერი. ახალგაზრდა ვისკი არის, ჩვეულებრივი single malt არის, სხვათა შორის უასაკო, ძალიან ახალგაზრდა და ბიუჯეტური, ერთ-ერთი ყველაზე ბიუჯეტური single malt არის, რაც კი შემოხვედრია. 51-60 შორის ჩავსვამდი მას. კარდუსა და ტომატის გვერდით ყოფნას ნამდვილად არ იმსახურებს. ეგრევე წამოვიდა ძიმე არტილერია. გვერდ არის, როგორც ჩანს რაღაც თანმიმდევრობით არის, რა თანმიმდევრობითაც მე ვიდეოები გამოვაქვეყნე. მე მგონი ეგრე არის ყოველ შემთხვევაში თავაგებული აქ ვისკები. მოკლედ ვისაც ნანახი გაქვთ, არ ვიცი, შეიძლება გქონდეთ ნანახი, შეიძლება არა. გავაკეთე კუნძულ აილას პოპულარული ტრიოს განხილვა, სადაც არტბეგი, ლაგაულინი და ლაფროიგი განვიხილე ცალ-ცალკე და შემდეგ ერთმანეთსაც შევადარე. არტბეგი 10 წლიანი არის აქ და ეხლა უნდა შევაფასოთ არტბეგი 10 წლიანი დაძველებით და საერთაშორის ძალიან კარგი ვისკი არის, კუნძული აილას, კარგი ტოლფი, ყველაფერი 10 წლის დაძველებით, ძალიან სასიამოვნო ვისკი არის. 91-90 შორის ჩავსვამდი არტბეგს 10 წლიანი დაძველებით, ნამდვილად კარგი ვისკი არის და იმსახურებს აქ ყოფნას. 91 შეიძლება დაგვეწერა და უფრო მაღალიც, მაგრამ მოდით იყოს ესე 91-90 შორის. მე მგონი ობიექტური არის, თქვენ თუ მეთანხმებით, შეგიძლიათ დაწეროთ, უფრო მაღალს ყوار დაუწერდით. აქ ეხლა ყველაფერი არეული არის, 18 წლიანიც არის, აქ უასაკოებიც არის და შესაბამისად ბლენდიც არის, single malt-იც არის, ბურბონიც არის, ჭვავიც არის, მოკლედ ყველანაირი ტიპის ვისკი არის ერთად და რა თქმა უნდა ერთთან მიმართებაში ნაკლებად ვაფასებთ, კონკრეტული ვისკის ვაფასებთ და არა ერთმანეთთან მიმართებაში, თუმცა რაღაცა მიმართება ერთმანეთთანაც იქნება, რა თქმა უნდა. შემდეგი მოდის ლაგაულინი 16 წლიანი დაძველებით და ლაგაულინი 16 წლიანი დაძველებით, მე თუ გითხავ. ალბათ 91-95 შორის ქულაში უნდა ჩაჯდეს, გვერდით არტბეგს რომ მიუსვათ, ალბათ არ იქნება სამართლიანი. ვიცი რომ ბევრს არტბეგი ურჩევნია ვიდრე ლაგაულინი, თუმცა ლაგაულინი მაინც შედარებით მაღალი ხარისხის ვისკი არის, ჩემი პირადი მოსაზრებით, რა თქმა უნდა. 16 წლიანი არის, კასრის გავლენა კარგად იგრძნობა, ტორფიც საკმარისად იგრძნობა 16 წლიანისთვის. ყველაფერი იდეალურად აქვს ამ ვისკის და რაც თავარია უხდება კოკა-კოლას. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მე პირადად მომწონს კოლასთან ერთად, თუმცა ვიცი რომ ძალიან ბევრი არ მეთანხმებით ამაში. მოკლედ 91-95-ში იყოს, აი ამ შეფასებაში თუ მეთანხმებით, ეგეც დამიწერეთ. შემდეგი არის ლაფროიგი 10 წლიანი დაძველებით და ამ შემთხვევაში სუბიექტური შემიძლია ვიყო და 91-95-ში ჩავსვამდი, იმიტომ რომ მე პირადად არტბეგს მირჩენია ლაფროიგი 10 წლიანი დაძველებით და ამიტომ აი არტბეგს 90-ს დაუწერდი, ლაფროიგს 91-ს ალბათ და ამიტომ მოდით იყოს ზემოთ. ნახოთ აბა, ესე იგი Four Roses small batch-ი, რომელიც სხვათა შორის უნდა შემოვიდესო მალეო, ამბობენ, თუმცა სანამ შემოვა, მანამდე მე უკვე ვიყიდე კიდე 2 ბოთლი დამატებით, იმიტომ რომ შემორჩენილი ყოფილა მაღაზიებში. ძალიან კარგი ვისკი არის. თუმცა არა იმდენად რომ ალბათ ძალიან მაღალი ქულა დაუწერო 71-80 შორის ჩავსვამდი
Four Rows Small Batches. კარგი ბურბონია. 71-80 ვფიქრობ, რომ ობიექტური შეფასება, ვისაც გიყვართ ბურბონები და გაგისინჯავთ, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. Bushmills 10 წლიანი დაძველებით ეს არის ვისკი, რომელსაც ყველას ურჩევ ხოლმე, რომ დაიწყონ დამწყებებს, განსაკუთრებით ამით დაიწყონ ხოლმე გასინჯვა. მართლა კარგი არის, single malt-ი, ირლანდიური, 10 წლიანი დაძველებით, საკმაოდ ბიუჯეტური, კარგი ვისკია, თუმცა ალბათ შესაბამის ხარისხის შესაბამისად 61-70-ში ჩავსვამდი Bushmills-საც 10 წლიანი დაძველებით. Black Label 12 წლიანი დაძველებით, ჩემი საყვარელი blended whisky. ყველაზე მეტად blended whisky, რომელიც მიყვარს, არის Black Label 12 წლიანი დაძველებით. სხვა blend-ებსაც სვამ, ძალიან კარგი მიყვარს blended whisky-ები, თუმცა Black Label ყველაზე მეტად გამოვყოფ და აქაც შეიძლება სუბიექტურად ჩამითვალოთ, მაგრამ ვთვლი, რომ ობიექტური შეფასება არის 71-80 ძალიან კარგი შეფასებაა და ობიექტური შეფასება Black Label 12 წლიანისთვის. J&B, ჩემი პირველი whisky, რომელიც დავლიე, რომ მახსოვს რომ დავლიე, blended whisky არის, საკმაოდ კარგი, დახვეწილი. ჩავსვამდი ამას ალბათ, 51-60 შორის, ისეთი ნორმალური whisky არის, თუმცა არა ისე რომ რაღაცა გავიგიჟოთ თავი. Monkey Shoulder-ი სტანდარტული ვერსია არის, ეს როგორც ხედავ, სტანდარტული Monkey Shoulder-ი, კლასიკური, რომელიც პირველად გამოვიდა. ესეც კარგი whisky არის, მოლტების blend-ი არის, 3 მოლტი არის შერეული, გლენფიდიხი, კილინვი და ბალვენი. კარგი whisky-ა 61-70 შორის ჩავსვამდი ალბათ. არა, 71-80 შორის ჩასვას ნამდვილად იმსახურებს. კარგი whisky-ა და 71-80 შორის უნდა ჩავსვამ. Glenmorangie 10 წლიანი დაძველებით, კარგი whisky-ა, 10 წლიანი, ნორმალური სასიამოვნო დასალევი. თუმცა 80 ქულაზე ზემოთ ღირს თუ არა დაწერა, აი ხა მაგას ვფიქრობ ზუსტად რამდენად ღირს. რომ დავუწეროთ 80-ზე მეტი. ალბათ იმსახურებს 91-ს მაინც იმსახურებს, მოდი Ardbeg-ს მივუსვათ გვერდით. გადავიდით ისევ ამერიკული whisky არის Maker's Mark-ი, ვამბობ რომ ჩემი საყვარელი ბურბონი არის, ყოველთვის ამას აღნიშნავ. ზოგადად საქართველოში რა ბურბონებიც იყიდება, იქ აბსოლუტურ უმრავლესობაში გარდა Maker's Mark-ისა, მოკლედ ბურბონებში ვიცით რომ მინიმუმ 51% ყოველთვის სიმინდი არის და დანარჩენ მარცვლებში თავისუფლები არიან, რას დაამატებენ, ასე ვთქვათ, მეორე ძირითად მარცვლობად დისტილერია თვითონ წვეთს, უმეტესად იყენებენ ხოლმე ჭვავს და ჩვენთან რაც შემოგვთ ბურბონები, ყველა არის ესე ვთქვათ სიმინდს პლუს ჭვავი ტიპის ბურბონი, ეს Maker's-ი არის გამონაკლისი, სადაც არის სიმინდს პლუს ხორბალი და ზოგადად მე მიყვარს ხორბლის სპირტი, შესაბამისად Maker's Mark-იც ამიტომ სიამოვნებს დასალევად. თუმცა მაინც ალბათ უნდა ვიყოთ ობიექტურები და 71-80 კარგი შეფასება იქნება Maker's Mark-ისთვის, ალბათ აქ უნდა იყოს. შემდეგი არის ბულეტი, ეს არის სტანდარტული ბულეტის ბურბონი, სადაც სხვათა შორის ჭავის შემცველობა საკმაოდ მაღალი არის, სიმინდის შემდეგ მარცვლეულიც მოდის ჭავი არის და კარგად იგრძნობა ჭავი, ვისაც ჭავის whisky უყვარს, მათ განსაკუთრებით მოეწონებათ ბულეტის ბურბონი, თუ ბურბონები ზოგადად არ მოწონთ. 71-80 ალბათ ისე ბურბონისთვის, როგორც ხვდები, ბურბონები ძირითადად აქ განაწილდება, ეგრე ვატყობ ყოველ შემთხვევაში ასე მიდის და სავარაუდოდ უმრავლესობა whisky-ებისა იქნება 71-80 შორის დიაპაზონში. გადავიდით ახლა უკვე ბულეტი, ამ შემთხვევაში არის ჭვავის, 95% არის ჭვავი და 5% ქერის ალაო. იდეალური ჭვავის whisky არის. ძალიან ბევრიც რომ მქონდა, აი ბევრი არ არის გასინჯული ჭვავის whisky, რაღაც ალბათ 10 მაქსიმუმ 10 ალბათ, რო ვთქვათ, ჭვავის whisky-ებიდან, თუმცა რაც გამოსინჯავს, იქნება ყველაზე მეტად მოწონს და დარწმუნებული ვარ 100-იც რომ მქონდეს. გასინჯული იქაც 10-ში მაინც შევიყვანდი ჭვავის ბულეტს, იმდენად კარგი და ძველი სტილის ჭვავის whisky არის, მოკლედ. ამიტომ დაუწერდი 91-90 შორის ჩავსვამდი თავისუფლად. ნამდვილად კარგი არის. რა ვიცი, როგორც whisky ძალიან კარგი არის, როგორც კოქტეილების ბაზა ძალიან კარგი არის, ვერაფერს ვერ დაუწევენ, ძალიან კარგი whisky-ა. Glenfiddich 12 წლიანი დაძველებით, Speyside-ი კარგი whisky-ა, ჩემი პირველი single malt-ია, რაც ეს მეხსიერებით მახსოვს. 91-90 შორის ჩავსვამ ნამდვილად იმსახურებს აქ ყოფნას. Glenfiddich 15 წლიანი დაძველებით, Solera ვატი, აქ ახალი ეტიკეტებით არის, თუმცა მე განხილული მაქვს ძველი ეტიკეტებით, მაგრამ დიდი სხვაობა არ არის სიმართლე გითხრათ. შესაძლოა რაღაც სხვაობა იყოს, იმიტომ რომ რაღაც პერიოდში მოხდა, ასე ვთქვათ, მონაცვლეობა, შეიცვალა David Stewart-ი იყო ძველი, სხვათა შორის Solera ვატი შექმნა David Stewart-მა და ძალიან კარგი მიდგომა არის whisky შექმნის, ახლებური მიდგომა და შეიცვალა ის, შემდეგ შეცვალა Brian Kinsman-მა და რაღაც პერიოდში მოკლედ
ამ ცვლილებებს შორის შესაძლოა გემოებიც რა თქმა უნდა შეიცვალოს, ახალი ადამიანი ქმნის უკვე ვისკის, ამიტომ შეიძლება მიზერული ცვლილება ნამდვილად იყოს გემოში, არ გამოურიცხავ. თუმცა დაუწერდი 91-95, მოკლედ ძალიან კარგი ვისკი არის და იმსახურებს 91-ზე მაღალ ქულას ნამდვილად იმსახურებს. გლენფიდიხი 15 წლიანი დაძველებით, მოდის უკვე გლენფიდიხი 18 წლიანი დაძველებით. ამას ეხლა სადაც 15-ას 91-95 დაუწერეთ, 18 წლიანმა რა დააშავა, ესეც მოდით აქ გავუშვათ და მივუსვათ გვერდით. შეიძლება სხვათა შორის 91-95-ები თითქმის თანაბრად არის, ხო, რაღაცეები განაწილება. მივედით მაკალანთან, განხილულ მაკალანებს შორის ერთადერთი მაკალანი არის, რომელიც გამიხილეთ და ისიც ერთ-ერთი ყველაზე სუსტი მაკალანი არის. მაკალანი 12 წლიანი დაძველებით ტრიპლ კასკი, ძალიან სუსტი მაკალანი არის მაკალანებს შორის, თუმცა ზოგადად ჩემთვის ყველა მაკალანს რაც კი გამისინჯავს, ერთი ტიპის გემო აქვს. ეს იმის დამსახურება არის, რომ ის ხერესის კაცები, რასაც იყენებენ, ძალიან გაჟენთილი არის ხერესით და ხერესის კი აღარ არის უკვე ის, რასაც კაცებში ასხამეს, საბოლოოდ რაც კაცებიდან გადმოდის. ამიტომ ეს სპეციფიკური გემო დაყვება მაკალანს. თუმცა, რო შევაფასოთ 71-80 შორის უნდა ჩავსვათ. მაინც ასე თუ ისე კარგი ვისკი არის. თხელია მართალია, მაგრამ როგორც ვისკი, კარგი ვისკი არის. ნამუშევარია და ყველაფერი. ამაზე ნაკლები რო დაუწეროთ, ნამდვილად არასწორი იქნება და დაცინოც იქნება და ობიექტურობაც არ იქნება ამაში. ამიტომ 71-80 ნამდვილად არის მაკალანი ტრიპლ კასკის ზუსტი და ობიექტური შეფასება ჩემი გამოსახედიდან ყოველ შემთხვევაში. გლენლივეტი Founders Reserve, რომელიც მე სხვათა შორის ძალიან მომეწონა, ახალგაზრდა ვისკია. თუმცა ჩანს კარგად როგორც კასრის გავლენა, ისე ვისკის პირველადი გემოები მე ზოგადად მიყვარს ესეთი ტიპის ვისკები და Founders Reserve-საც დაუწერთ სხვათა შორის მაღალ ქულას. შეიძლება ითქვას, რომ 71-80 შორის ყოფნას იმსახურებს. ჩემი განმოსახედით. ოჰო, გილდი. მოკლედ ეს მე მგონი ერთადერთი ვისკი არის, რომელიც განხილვის დროს საკმაოდ გავვალწყე, ასე ვთქვათ. მოკლედ blended ვისკია, ჩემთვის ჯერჯერობით ისევ გაურკვეველი წარმომავლობის ვისკი არის და არც ვიცი შინით რა ვისკებია, რაღაც ხმები დადის, მაგრამ ზუსტად არავინ იცის. მაგრამ რომ ვიცოდე ეს არაფერს არ ცვლის, მაინც თავარი გემო არის და ამისკის გემოთი კმაყოფილი ნამდვილად არ ვარ. თან საფასო სეგმენტითაც იმ დროს როცა ვიყიდე საკმაოდ მაღალი იყო, ეხა შეიძლება უკვე ყველაფერი გაწვიდა და ესეც ალბათ ნორმალურ საფასო სეგმენტშია, მაგრამ მაინც ის ვისკი არ არის, რომელიც უნდა კარგი ვისკი არის, მაგრამ ფასი ცოტა გაქცეული ქონდა იმ დროს როცა ვიყიდე, ამიტომ 51 სამოს შორის კარგი არა, ну ესეთ ნორმალური დასალევი ვისკი არის, დაილევა მოკლედ ისეთი არის, რომ ვერ დავიოთ. Monkey Shoulder-ი, ესე იგი smoky monkey, უკვე შებოლილი monkey, რომელიც მე სხვათა შორის არ მომეწონა. სტანდარტული Monkey Shoulder-ი მიჩვენია, თუმცა მაინც რაღაცა ნამუშევარი არის ამ ვისკიში და ну 61-70 შორის ყოფნას იმსახურებს. ნორმალური ვისკია, დაილევა, სტოპიც იგრძნობა, ასე თუ ისე, მაგრამ ინდონის არ არის როგორც მაგალითად სტანდარტული monkey. კარგი გავაგრძელეთ, ხო, ეს არის Highland Park-ი 12 წლიანი დაძველებით, კუნძული ორკნი. მე პირადად ეხა არა ვარ აღფრთოვანებული Highland Park-ით, არ არის ჩემი ეს თქო საყვარელი ვისკი. ისეც ვერ ვიტყვი რომ რაღაც გადასარევი ვისკი არის 71-80 შორის ალბათ იმსახურებს ყოფნას. უფრო მაღალს ვერ დავუწერდი, არ ვიცი, აი ამაში თუ მეთანხმებით საინტერესო არის თქვენი მოსაზრება. ვიცი რომ Highland Park-ი საკმაოდ ბევრს გიყვართ. მე პირადად ვერ დავუმოყამე ამ ვისკის. ბევრჯერ მივეცი შანსი, მაგრამ მაინც ვერ დავამოყამე. ვთვლი რომ 71-80 მოკლედ ოპტიმალურია Highland Park-ისთვის. მოდით სანამ გავაგზავნოთ ჩვენს tier lists და მივუყვებით ქულებს, გადავიდეთ სხვა ვისკიზე, ვისკი, რომელიც არის ეგრეთ წოდებული კაცური კაცის კაცური ვისკი, რაბი მარსის სახელობის ვისკი, კუნძული არანიდან, არანის დისტილერიიდან. რაბი ბარნსი, იგივე რობერტ ბარნსი არის ცნობილი შოტლანდიელი პოეტი, რომელიც საქართველოშიც სხვათა შორის ნათარგმნი არის მისი ლექსები, ადარებენ ძალიან ვაჟას, მის პოეზიაში და ასევე ვაჟას პოეზიაში და ზოგადად შემოქმედებაში ჩანს როგორც ეროვნული ხასიათი, ისე კოსმოპოლიტური ხასიათიც და ზუსტად იდენტური არის შეიძლება ითქვას რაბი ბარნსიც. მოდით დავიწყოთ. ეს არის აბსოლუტურად ნატურალური ფერის, ახალგაზრდა ვისკი არის, მაგრამ აბსოლუტურად ნატურალური ფერის არის, შეღებილი არ არის. საინტერესო ვისკია მოკლედ. აბა თქვენ გაგიმარჯვეთ. მივადექით ქართულ ვისკის და ეხლა არის ჯიმშერის დრო, ჯიმშერი უნდა შევაფასოთ. 3 ჯიმშერი არის ერთად, 3-ივე ერთად განვიხილეთ. სხვათა შორის აქ მე მგონი პირველი ეხლა ზუსტად კარგად ვერ ხედავ, მაგრამ არის ბრენდის კასრი და ბრენდის კასრი სხვათა შორის უფრო მეტად მომეწონა ვიდრე დანარჩენი ორი. ნორმალური ვისკი არის ისეთი ბლენდი, ნორმალური დასალევი ვისკი არის 61-70 შორის ჩავსვამდი მოკლედ ჩვენს
Jimshers ბრენდის კაცში დაძველებას. შემდეგი დანარჩენი ორი ალბათ 51-60 შორის იმსახურებს ყოფნას. მეტი გასთან განსაკუთრებული არაფერი არ არის. ნორმალური ვისკი არის, დაილევა ყველაფერი, მაგრამ მე პირადად ბრენდის კაცი უფრო მომეწონა, ამიტომ შედარებით მაღლა ჩავსვი ჩვენი Jimsheri ბრენდის კაცში დასრულებული. ეხლა კი გადმივადი Glenlivet's 12 წლიანი დაძველებით, უბრალოდ მე განვიხილე ოდნავ განსხვავებული Glenlivet-ი, ეს არის excellence, არ ვიცი როგორ იკითხება. არის უფრო მეტად აზიის ბაზისის გამოშვებული, შედარებით უფრო ტკბილი არის და უნდა ვთქვა, რომ Founders Reserve ეხლა რომელიც ეგან 71-80 შორის ჩავსვი, ის უფრო მომწონს ვიდრე ეს 12 წლიანი, თუმცა სტანდარტული 12 წლიანი რომელიც ჩვეულებრივი ვიყიდება, ამას ჯობს ბევრად. ამას დაუწერდი 61 და 70 შორის ქულას მეც არა. Chivas რეგალი, კარგი ბლენდი არის, ნორმალური, თუმცა მოდით 61-70 შორის. Black Label უფრო მეტად მომწონს ვიდრე Chivas რეგალი, რადგან Black Label 71-80-თან არის, თან ორივე ასაკობრივი ზღვარი ერთნაირი აქვს, ორივე ბლენდი არის, ვთქვი Chivas რეგალი ალბათ უფრო დაბალ საფეხურზე უნდა იყოს. ჯერ ისეთი ვისკი არ შემხვედრე, რომელიც 96-100 შორის მოხდებოდა, ესე ვთქვათ, A+-ში, A+ ზონაში. ძირითადად ყველა ესე ვთქვათ 95-მდე არის ვისკები და არც ისეთი ვისკი შეგვხვედრია, რომელიც 1-დან 50-მდე შეფასებაში მოხდებოდა. ნახოთ შეიძლება შეგვხვდეს კიდეს ასეთი ვისკი. Glen Grant-ი 10 წლიანი დაძველებით, ნორმალური, ისეთი დაილევა ესეთი ვისკი, თუმცა განსაკუთრებული არაფერი, ამასაც დაუწერდი 61-70. ეს არის single malt შოტლანდიური, თუმცა განსაკუთრებული ისეთი ვერაფერი. შემდეგი მოდის Glenfarclas-ი 8 წლიანი დაძველებით, კარგი ვისკი არის, სხვათა შორის ასიამოვნო დასავლები არის 71-80 შორის ყოფნას, ნამდვილად იმსახურებს Glenfarclas-ი. მივადგით Bowmore-ი არის ამ შემთხვევაში გამოსული არის 17 წლიანი Bowmore-ი, სხვათა შორის მადლობა ლუკასათიანს იმისთვის, რომ ეს ბოთლი გამომიგზავნა, იმიტომ მომეცა შანსი რომ გამისინჯა, როგორც 17 წლიანები უკვე აღარ გამოდის. მოლოდინი სხვათა შორის ძალიან დიდი მქონდა 17 წლიანის მიმართ, თუმცა ისეთი არ აღმოჩნდა რა მოლოდინებიც შეიძლება გქონდეს ადამიანს 17 წლიანი დაძველებით ვისკისგან, ამიტომ დაუწერდი 61-80 შორის დიაპაზონში ქულას. მეც ალბათ არ იმსახურებს ეს ვისკი. Singleton-ი 12 წლიანი დაძველებით, ესეც ისეთი ვისკია, რომელზეც ვამბობ, რომ ყოველთვის მაქვს და მართლაც ასე არის, მუდმივად მაქვს ეს ვისკი, ვცდილობ რომ ყოველთვის გქონდეს, კარგი ეგრეთ წოდებული ხადავეის single malt-ი არის, თუმცა აქ ეხა ფოტოზე არის ყუთით ეს ახალი ეტიკეტი არის, მაგრამ ნუ ყუთით არის გამოსახული აშკარად საქართველოში უყუთოდ იყიდება ეს ვისკი არის და დარწმუნებული ვარ ყუთი რო გქონდეს უფრო პოპულარული იქნებოდა ვიდრე ამჟამად არის საქართველოში. იმედი მაქვს რომ ყუთით შემოვავდეს მე. შესაბამისად ხალხის ასაჩუქრედაც იყიდეს. დაუწეროთ ამასაც ალბათ აქ 71-80 შორის ქულა. მეც ალბათ არ იმსახურებს. Glendronach-ი 12 წლიანი დაძველებით 91-90 შორის ქულას ნამდვილად იმსახურებს, ძალიან კარგი. მართალია ყოველთვის ვამბობ რომ ხერხემლისკაცები არ მიყვარს თქო, თუმცა ამაში იმდენად კარგად არის დასმული Olorosos და Pedro Ximenez-იც, რომ ყველაფერი იდეალურად არის. საუკეთესო ვისკია მოკლედ ერთ-ერთი ზოგადად შოტლანდიიდან და Glendronach-ი 12 წლიანი დაძველებით 91-90 შორის ყოფნას ნამდვილად იმსახურებს, ეგ კი არ შეიძლება მაღალიც დავუწეროთ, ცალკე აღებული 12 წლიანი რო შევფასოთ როგორც 12 წლიანად, გადავიტანდი აი აქ 91-95-ში, აი თუ მეთანხმებით მითხარით საინტერესოა თქვენ თუ მეთანხმებით ამ ყველაფერში. Airstone-ი ეს არის Landkaski, შავი არის Landkaski როგორც ვთქვი. ეს არის ბიუჯეტური ვისკი, ისე ვთქვათ, William Grant-ის კომპანიიდან, რომელიც გამოუშვა single malt-ი ბიუჯეტურად და ეს Landkaski არის ტორფის არომატით უნდა იყოს, თუმცა სხვათა შორის ეს ორი ვისკი როცა განვიხილე ვიდეო რომელიც ჩავწერე, გავუმართლა ამ ორ ვისკის, რომ გახსნის დროს არ განვიხილე და რაღაც დრო იყო გასული, თორე სავარაუდოდ საკმაოდ გავანწყავდი ამ ვისკის, იმიტომ რომ ძალიან არ მომეწონა, ტორფის სრული იმიტაცია არის, მეტი არაფერი არ არის და მესმის რომ ბიუჯეტური არის და ბიუჯეტურად უნდა მიაღწიონ რაღაცებს, მაგრამ აი ხა ადამიანმა ვისაც უნდა რომ ტორფი გაიგოს, ამით რო გასინჯოს, ეს ვისკი რო გასინჯოს პირველად, ვერც მოხდება საერთოდ ტორფის ეგრეთ წოდებული მუღამი რა არის და რატო უნდა არსებობდეს ასეთი ვისკი საერთოდ არ მესმის. არ ვიცი რა გააკეთეს, მოკლედ 61-70 შორის ალბათ უნდა იყოს ეს ვისკი, მეტი არა. არა 51-60 შორის არის მოკლედ ამის ადგილი, ისეთი არაფერი. ამის მეორე ეს ხო მისი მეგობარი Sikaski, სხვათა შორის ჩემთვის ასე ვთქვათ, ასოციაციურად ზღვა უფრო ასოცირდება ტორფთან, ვიდრე ლენდხმელეთი, თუმცა ამათ რატომღაც შეცვალეს და Sikaski არის უფრო სტანდარტული ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, პირველადი გემოვნებით მდიდარი ვისკი, რომელიც Landkaski ჯობს და 61-70 შორის ნამდვილად იმსახურებს ყოფნას მოკლედ.
მივადექით გლენდრონახს 18 წლიანი დაძველებით ისევ ლუკას უნდა უთხრათ. მადლობა, რომელმაც გამომიგზავნა ეს ვისკი, გავსინჯეთ და ამობრო ერთ-ერთი საუკეთესო არის ზოგადად რაც განმიხილავს იმ ვისკებს შორის. აქ მხოლოდ იმ ვისკის ვაფასებთ რაც განმიხილავს და მხოლოდ მათთან მიმართებაში ვაფასებთ თითოეულ მათგანს და არა ზოგადად რაც დაგვირებია მასთან მიმართებაში. თუმცა ცალკე აღებული ინდივიდუალური ვისკი როგორც ვისკი ისე ფასდება. გლენდრონახი 18 წლიანი დაძველებით. იგივე კასრების კომბინაცია არის, რაც 12 წლიანი შემთხვევაში, უბრალოდ მინიმალური ასაკი აქ 18 წელი არის. 96-100 შორის ყოფნას ეს ვისკი იმსახურებს 100%. თუ მეთანხმებით ან არ მეთანხმებით, ვისაც აღესინჯავთ, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, მითხარით. პირველი ვისკი არის, მოკლედ, რომელიც მოხვდა 96-100 შორის. როგორც ვატყობ, ეს ვიდეო საკმაოდ ხანგრძლივი იქნება, იმიტომ რომ კიდე თითქმის იგივე რაოდენობის ვისკი დაგვჭირდა, კიდე შესაძლებელი და საკმაოდ ხანგრძლივი ვიდეო გამოვა. იმედი მაქვს, რომ ჯერ კიდევ მიყურებთ და ჩემთან ერთად ხართ. და ვნახოთ ბოლოს როგორ დაჭდება ეს ყველაფერი და ემენი ერთად შევაფასოთ კომენტარებში შემომიერთით შეფასებაში, საინტერესოა თქვენ რამდენად დამეთანხმებით ჩემს შეფასებებში. გლენ ელგინი 12 წლიანი დაძველებით, ძალიან კარგი. Speyside-ის ვისკი 71-80 შორის იმსახურებს ნამდვილად ყოფნას. აი აქ დავსვათ, აი აქ. შემდეგი არის ბალვენი 12 წლიანი დაძველებით. მე პირადად ბალვენი 12 წლიანი დაძველებით დიდად არ მომწონს, თუმცა როგორც ვისკი ნამდვილად კარგი ვისკი არის. ვერაფერს დაუწუნებთ, მასაც აქ დავსვანდი გლენ ელგინის გვერდით. მივადექით უკვე ამერიკულ ვისკის, ეს არის Wild Turkey, პირველი ვერსია, ეს არის ასე ვთქვათ, სტანდარტული ვერსია. აქ რაც ჩანს, ძველი ეტიკეტით 91, რასაც ერქვა ის, ანუ 40.5% ალკოჰოლის შემცველობით. ეს არის ორი master distillery არის ჯერჯერობით ამ დისტილერიაში, ერთი არის წინა თაობის, ასე ვთქვათ, მამა, რომელიც არის ჯიმი რასელი და მისი შვილი ედი რასელი, მამა-შვილი მუშაობენ დისტილერიაში. ეს უკვე შვილის ედი რასელის შემოქმედება არის, ამაში ზოგადად Wild Turkey ამბობს, რომ ჩვენ სიმდის შემდეგ ჭვავის საკმაოდ მაღალი შემცველობა გვაქვს და ამაში ნამდვილად იგრძნობა, რომ ჭვავის მაღალი შემცველობა არის ამ ვისკიში და ვისაც ჭვავის ელემენტები უყვარს, ეს ვისკიც უნდა მოწონდეს წესი და რიგით. 71-80-ში იმსახურებს ყოფნას Wild Turkey 101 ეს ჯერჯერობით რაც გამოდის ყურშპაში საქართველოში რაც იყიდება ჯერჯერობით კიდევ ჯიმი რასელის გაკეთებული არის, ანუ წინა თაობის master distillery-ის, სადაც იგრძნობა ასე ვთქვათ ძველი ხედვა ვისკისა და ჭვავი შედარებით ნაკლებად ჩანს ასე ვთქვათ გემოებში, თუმცა ეს იმსახურებს 71-80 შორის ყოფნას. და ისე Wild Turkey 101 8 წლიანი ეს უკვე ძველი თაობის ვისკი არის და ნამდვილად old school ბურბონი არის, თუმცა არა იმდენად გადასარევი ალბათ, რომ 80-ზე ზემოთ დავწეროთ. ზოგადად ბურბონები ძალიან მიყვარს და ვთვლი რომ 80 ქულა საერთოდ კარგი ქულა არის, ცუდი ქულა არ არის. დავწერთ აქ მოკლედ სამივე Wild Turkey იყოს ერთად. მივატეკით ლოხკას სკარპურის ვისკის, რომელიც განხილული მაქვს და ვამბობ რომ რა ფასი ძღირს იმის შესაბამისად კარგი ვისკი არის, თქო და მართლაც ასე არის. ლიტრა ნახევარი 40 ლარისთვის მე მგონი ჯერ კიდევ და მაგრამ ნორმალურია დალევ და დათვრები და პრინციპში ისთვისაც უნდა იყიდო ეს ვისკი იმ საქმეს მიაღწევ ჩვეულებრივად და ისეთია დაილევა, მაგრამ არა ისეთი რომ რაღაცა შეფასებებს იმსახურებდეს, ამიტომ 1-დან 50-მდე კარპურის ვისკის. აკაში რედი. კოკომ გამომიგზავნა ეს ვისკი საჩუქრად, იაპონური ვისკი არის, თუმცა აშკარად იგრძნობა რომ იაპონიაში არ არის გაკეთებული. სავარაუდოდ შოტლანდიური და კანადური ვისკების ბლენდი არის. ალბათ 51-60 შორის ჩავსვამდი ამ ვისკის. შემდეგი ვისკი არის Aberlour 12 წლიანი დაძველებით, ორმაგი კასრი, სხვათა შორის ეს და გლენდრონახი 12 წლიანი ერთად განვიხილე. ორივე ძალიან კარგი ვისკი არის, როდესაც შეფასებებს ვაკეთებდი, გამიჭირდა, ასე ვთქვათ, საუკეთესოს გამოყოფა, რომელი იყო კარგი ამ ორ შორის და არ მithქვას, მე მგონი ერთადერთი ვიდეო არის, სადაც ორი ვისკი ერთად განვიხილე და არ მithქვას ჩემი ფავორიტი რომელი არის, იმდენად გამიჭირდა თქმა და ეხლა როცა უყურებ გლენდრონახი 12 წლიანი აშკარად იმსახურებს დაბლა ყოფნას, იმიტომ რომ Aberlour 12-იანსაც აქ მიუსვამდი მას, ალბათ 91 საკმაოდ მაღალი იყო ორივესთვის. ორივეში ორი კასრი არის, ერთში გლენდრონახში არის ორი ხერესი, ამაში არის ხერესი და ბურბონი რამდენადაც მახსოვს. თუმცა ორივე ძალიან კარგი არის და მოკლედ 91-90 ოპტიმალურია ორივესთვის. ტალისკერი შტორმი, ახალგაზრდა ვისკი, საკმაოდ ინტენსიური, ტორფიანობის მხრივ, ტალისკერის დისტილერიაში რაღაც შეიძლება ინტენსიურად ჩაითვალოს, რა თქმა უნდა და არა ზოგადად. ისეთ კარგი საინტერესო ვისკია, 71-80 შორის ჩავსვამდი მას. შემდეგ მოდის უკვე
ბოუმორი 10 წლიანი დაძველებით უბრალოდ ეს არის სპეციფიკური რელიზი Volt ნომერი 2 მეორე სერიის გამოშვება არა Volt 1 მოკლედ რაღაც უცნაური სახელი ქვია მე დავწერე სადღაც გამოჩნდება საკმაოდ ვრცელი სახელი აქვს თითქმის კაცრი სიძლიერის არის თუ არ ვწდები კაცრი სიძლიერის მე მგონი არ არის მაგრამ თითქმის კაცრი სიძლიერამდე არის კარგი ვისკია ნამდვილად საინტერესო ტორფიც იქნება ყველაფერი ბოუმორიდან ერთ-ერთი ინტენსიური ტორფიანი ვისკი არის ზოგადად ბოუმორის სიძლიერის ტორფები დიდად არ უყვართ მაგრამ ეს ისეთი არის სადაც კარგად იქნება ტორფი შეფასების მხრივ დაუწერდი 91-90 შორის ქულას კარგი ვისკია ნამდვილად იმსახურებს აკურნას Jack Daniels-ის single barrel-ი სხვათა შორის Jack Daniels-ის სამივე ერთად განვიხილე ერთმანეთს შევადარე single barrel-ი Gentleman Jack-ი და სტანდარტული ნომერი 7 თუმცა იქ ვიდეოში თქვი რომ Gentleman Jack-ი უფრო მეტად მომწონს ხო მაგრამ ეხლა როცა უკვირდები ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტად მაინც single barrel-ი უფრო მეტად მომწონს და single barrel-ის სხვათა შორის კარგი ვისკი არის დავწეროთ 91-90 Jack Daniels single barrel-ისთვის Gentleman Jack-ი 71-80-ში იმსახურებს ყოფნას ნამდვილად მეტი ხამის ზემოთ ნამდვილად არ იმსახურებს ქულას Springbank-ი 10 წლიანი დაძველებით ეს არის ერთ-ერთი ის ვისკი რომლის ვიდეოზე ძალიან ნანობ იმიტომ რომ როცა განვიხილე მაშინ ახალი გახსნილი იყო იმ წუთას გავხსენი თუ არ ვცდები და არომატები ჯერჯერობით არ იყო კარგად გახსნილი შემდეგ ვიდეო შემდეგ როცა მივუბრუნდი რაღაც ერთი კვირის შემდეგ უკვე აბსოლუტურად სხვა ვისკი იყო იმდან საინტერესო და განსხვავებული გემოები ჰქონდა რომ აი ნანობ იმ ვიდეოში რაც ვამბობ რომ არ რა თქმა უნდა არ ვამწყავ ვისკის მაგრამ ვამბობ რომ ისეთი არაფერი ხო მაგრამ ეხლა ვთვლი რომ ნამდვილად არის ისეთი რაღაც ამ ვისკიში 91-90 შორის იმსახურებს ეს ვისკი შეფასებას ნამდვილად არა 91-95 დაუწერე იმიტომ რომ Springbank-იდან ეს ერთადერთი არის რომელიც გამისინჯავს და ну Longrow-სთან ეს არ ჩავთვლი კონკრეტულად Springbank-ის სახელით რაც გამოდის იქიდან ერთადერთი არის რაც გამისინჯავს თუმცა 15-იანი 18 წლიანი რო გავსინჯო ალბათ არ წნობი ვარ იმათი გემოებითაც აღთოვანდებოდი მოკლედ ამ ეტაპზე რაც გამისინჯავს იქიდან თვლი რომ 91-95 იმსახურებს ეს ვისკი Buffalo Trace მე სხვათა შორის ვერ აღთხოვდი ამ ვისკით. მეუბნებია რომ იმის გამო რომ 40% არის აქ ალკოჰოლის შემცველობა მე რომელიც გავსინჯე იმაში. არის ასევე 55%-იანები, თუმცა არ ამგონია რომ მარტო 5% ალკოჰოლი იყოს ამ ყველაფერში დამნაშავე. დაუწერდი ამას არ ვიცი რა დავუწერო ხა ვფიქრობ 61-70 თუ უფრო დაბალი არა 51-60 დავუწერდი იმიტომ რომ არ არის საინტერესო ვისკი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. High West-ი ჭავის ვისკების ბლენდი არის თუ არ ვცდები არის Four Roses თუ Jim Beam-ის რომელიღაცა დისტილერიის ვისკი არის და თავიანთი ვისკი შერეული ერთმანეთში ყოველ შემთხვევაში მე რაც გავსინჯე გიორგი გალობლიშვილმა გამომიგზავნა ეს ბოთლი და შევადარე ბულეტის ჭვავს და იქ რა თქმა უნდა ბულეტის ჭვავმა აჯობა ყოველ შემთხვევაში ჩემი გემოვნებით მაგრამ როგორც ვიცი გიორგისაც დიდად არ მოიწონა High West-ი და ბულეტი უფრო მეტად მოეწონა ამეთაც ახლა დიდად აღთვალებული არა ვარ და Buffalo Trace ოდნავ ჯობს, ამიტომ ზემოთ 61-70-ში ჩავს. Roe & Co ირლანდიური ვისკი, ex-bourbon გასრებით, კარგად ნამუშევარი, საკმაოდ კარგი ვისკი არის, კარგი ხასიათი აქვს, ყველაფერი საინტერესო არის, 71-80 შორის ყოფნას ნამდვილად იმსახურებს. კულილა 12 წლიანი დაძველებით, ძალიან კარგი, შესავალი კატეგორიის ვისკი არის. კუნძულ აილადან, ტორფის ვისკის გასინჯვა, კუნძული აილას ტორფების გასინჯვა თუ გინდათ, ყოველთვის ვამბობ, რომ კულილათი დაიწყეთ და ნუ 71-80 შორის ნამდვილად იმსახურებს ყოფნას. Bakersy 7 წლიანი დაძველებით, ძალიან კარგი ბურბონი, Jim Beam-ის დისტილერიიდან, თუმცა ესეთი კარგი განსხვავებული ბურბონი არის, ალკოჰოლის შემცველობა საკმაოდ მაღალი აქვს, მოკლედ single barrel-ის გვერდით დავსვათ ეს ჩვენი Bakersy-ც 7 წლიანი დაძველებით. რუხლადი ხის პორჩალოტი, პორჩალოტი არის აგონ ამ შემთხვევაში Scottish barley მაქვს, უასაკო აქ გამოტანილი, რომელსაც ასაკის ზედ არ აწერია, თუმცა კოდით რასაც ვნახავ დისტილერიის ვებგვერდზე, დაახლოებით 7 წლის უნდა იყოს ეს ვისკი, საკმაოდ კარგი, ინტენსიური, ტორფიც კარგად იგრძნობა, ალკოჰოლის შემცველობაც 50% თუ არ ვცდები, მოკლედ მე მომწონს. ორი უასაკო მაქვს გასინჯული პორჩალოტიდან Scottish barley და Islay barley, Scottish barley უფრო მეტად მომწონს, სწორედ ის მაქვს განხილული და მას ნუ დაუწერდით ალბათ 71-80 შორის იმსახურებს ყოფნას ნამდვილად. ვისკი, რომელსაც ეხავ სვამ, ეს არის არანის დისტილერიიდან, Rabbit Barnes-ის სახელობის, საკმაოდ კარგი, საინტერესო ვისკი არის 71-80 შორის ნამდვილად იმსახურებს ყოფნას და მოდით ბარემ ჩავცალოთ ბოლომდე ეს ჩვენი Rabbit Barnes-ის სახელობის ჭიქა.
დაახლოებით 30 ვისკი დაგვრჩა. საკმაოდ ხანგრძლივი არის, როგორც გითხარით ეს ვიდეო და მოდით გავაგრძელოთ შემდეგი ვისკით, ამ შემთხვევაში იყოს ამერიკული. ეს არის ბურბონი, ბულეტის, სტანდარტული ბურბონი. მოდით დავასხათ და გავაგრძელოთ. ისევ ბრუხლადი ხის დისტილერიდან ამ შემთხვევაში 8 წლიანი ლადი, რომელიც მე დიდად სხვათა შორის არ მომეწონა. გიორგი ხაზარაძემ გამომიგზავნა ეს ბოთლი გასასინჯად და დასაგემოვნებლად. დიდად ვერ ახვდოვანდი ამ ვისკით და 61-70 უნდა დავუწერო. ეს რა თქმა უნდა ჩემი პირადი შეფასება არის. ზოგადად, როდესაც ვისკის ყიდულობა ან სვამ და კუნძულ აილადან არის, მირჩენია რომ იყოს ტორფიანი, იმიტომ რომ უტორფო ვისკის მოკლედ სხვა ტერიტორიიდანაც თავისუფლად შეიძეთ და უამრავი არჩევანი არის ამ მხრივ და ბრუხლადი ხის ლადი კი ყოველთვის უტორფოა ხოლმე, ამიტომ ჩემთვის უინტერესო ვისკია ხოლმე. ევან ვილიამსი, ამერიკული ბიუჯეტური ბურბონი, მოკლედ ბაფალო ტრეის უნდა მივუხსოთ გვერდით. გლენფარკლასი 18 წლიანი დაძველებით, საკმაოდ კარგი, საინტერესო ვისკი არის, 91-90 შორის უნდა იყოს მოკლედ ეს ვისკი. Old Smuggler-ი, რომელიც ვამბობ რომ ესე ვთქვათ, ერთ-ერთი საინტერესო ბიუჯეტური ვისკია თქო, თუმცა ბიუჯეტური არის და ისეთი იმდენად საინტერესო ვერ იქნება რომ ქულებში მაღლა ავიდეს, ამიტომ 51-60 შორის უნდა იყოს ჩვენი Old Smuggler-ი. ეს კი არის Bowmore 15 წლიანი დაძველებით Darkest-ი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო არის, რაც კი განვიხილავს იმ ვისკებს შორის. ძალიან მომწონს, აქვთოვანებული ვარ, შემთხვევით გადავაწყდი, რომ ფოტოში იყიდებოდა და ლუკა დამეხმარა. ერქომაიშვილი შემეძინა ეს ვისკი, მოკლედ და ნატაც მათ შორის. მოკლედ ეს ვისკი ჩავიგდე ხელში, როგორც იქნა საქართველოში. ერთი რო გავსინჯე და დავლია, იმდენად მომეწონა, რომ მეორე ბოთლსაც ვეძებდი და ვიპოვე. ეხაც გამოდის, რა თქმა უნდა, 15 წლიანი, Darkest-ი არ აწერია, ამბობენ რომ ერთი და იგივეა, თუმცა სტანდარტული 15 არ გამოსინჯავს და არ ვიცი. შეიძლება ერთი და იგივე იყოს და თქვათ დავდივარ და დავხსნებ ამ Darkest-ს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მომწონს, ამიტომ უნდა დავუწეროთ ამ ვისკის 96-დან 100 კულის ჩათვლით შეფასება. უკვე მეორე ვისკი მოხვდა ამ დიაპაზონში, Glendronach 18 წლიანი დაძველებით და Bowmore 15 წლიანი დაძველებით Darkest. Ben-Riach 10 წლიანი დაძველებით, ეს არის Speyside-ი. ამ შემთხვევაში აქ უკვე მუშაობს ჩემი საყვარელი Master Blender-ი. ეს არის ქალბატონი Rachel Barry, დოქტორი Rachel Barry, რომელიც იდეალური ვისკის ქმნის ყოველთვის. ძალიან კარგი ნამუშევარი ვისკი არის, სამი კასრის კომბინაცია, მოკლედ 10 წლიანი ვისკის რაც კი შეიძლება გავუკეთო, ყველაფერი აქვს ამ ვისკის და ჩემი აზრით იმსახურებს 91-95 ქულა შორის შეფასებას ეს ვისკი. მოყვება ამას მისი მეგობარი 10 წლიანი ვისკი, Ben-Riach-ი, კურიოზიტას. ამ შემთხვევაში განსხვავება ის არის, რომ არის შებოლილი ეს ვისკი ტორფით. შესაბამისად, ტორფის გემოები გაჯერებული არის ამ ვისკიში, თუმცა მე ზოგადად Speyside-ის ვისკის როცა ვსვამ, მერჩენია რომ ის არ იყოს ტორფიანი. ეს ჩემი გემოვნება არის, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ ამეთანხმოთ. მიმართებაში მოკლედ სტანდარტულ 10 წლიანსა და კურიოზიტას შორის მე მირჩენია სტანდარტული 10-იანი, სხვათა შორის კურიოზიტას სახელით უკვე აღარ გამოდის და უბრალოდ Smoky 10 ქვია, შეიცვალა ეტიკეტი მთლიანად ამ დისტილერიან და განსხვავებული ეტიკეტით არის და პოზიციონირებაც განსხვავებული არის. ეს კურიოზიტას ძველი სახელი იყო შემორჩენილი. დავუწეროთ მოკლედ 71-80 დავუწეროთ. ისეთიც არ არის, რომ რაღაც ზემოთ იმსახურებს ყოფნას. Tullamore Dew სტანდარტული ვერსია, 61-70 შორის ბლენდი. Tullamore Dew XO, ეს თქო რომის კასში დაძველებით, ესეც აქ უნდა მივუსვათ. მივადექით Talisker-ს 10 წლიანი დაძველებით, ჩემი საყვარელი ვისკი არის, ყოველთვის ამბობ რომ პირველ ადგილზე გამყავს თქო საყვარელი ვისკებში, თუმცა ობიექტურად უნდა შევინარჩუნოთ, რა თქმა უნდა, ბევრი ვისკი არის, რომელიც უკეთესი არის Talisker-ზე, მაგრამ ესეთი მუდმივად დასალევი საყვარელი ვისკებს შორის არის Talisker-ი 10 წლიანი დაძველებით, 91-90 შორის იმსახურებს ნამდვილად ყოფნას ეს ვისკი. შემდეგი არის Basil Hayden's-ი, ეს არის ისევ ამერიკული Jim Beam დისტილერიდან Baker's-ის აი რომელიც 91-90-ში ჩავსვით ეს ვისკი. მისი სერიის ნაწილი არის, იქ არის რამდენიმე ვისკი კიდე სერიაში. ერთ-ერთი არის Basil-ი, რომელიც დიდად არ მომეწონა სხვათა შორის, თუმცა ისიც არ არის რომ დავიწუნოთ. ან 61-70 შორის უნდა ჩავსვათ, ან 71-80 შორის. მაგრამ მოდით იყოს 71-80 შორის. Heidi ირლანდიური single grain ვისკი, საინტერესო ვისკი არის. თუმცა ბევრი რაღაცა აკლია ამ ვისკის, ამიტომ 61-70-ში უნდა ჩავსვათ. მივადექით ისევ ქართულ ვისკის, ეს არის შუანოს დისტილერიდან, შუანოს სხვათა შორის ესეთი craft დისტილერია არის, შეიძლება ესე ვთქვათ, მცირე მასშტაბის დისტილერია, თუმცა შუანოს ძალიან კარგი თეთრი სპირტები აქვს, როგორც ხილის დისტილატები, ისე
მარცვლეული დისტილატები და ასევე ჭაჭაც ძალიან კარგი აქვს. ეს მისი ძლიერი მხარე არის, ვისკისაც რა თქმა უნდა აწარმოებს, თუმცა ვისკისაც ბევრი რამ აკლია, ამიტომ უნდა ჩავსვათ აი აქ 51-60 შორის. თუ გაუმჯობესდება, რა თქმა უნდა ზემოთაც ავა ეს შეფასება. შემდეგი არის შოტლანდიური single malt-ების ბლენდი, ეს არის Copper Dog-ი. დაახლოებით ისეთივე სტილი არის როგორც Monkey Shoulder-ი, სტანდარტული, თუმცა Monkey Shoulder-ი ჩემი აზრით მაინც ჯობს Copper Dog-ს, ამიტომ თუ Monkey Shoulder-ი 71-80 შორის დიაპაზონში არის, მაშინ Copper Dog-ი 61-70 შორის დიაპაზონში უნდა იყოს. Dinstone-ი 10 წლიანი დაძველებით, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ძალიან კარგი მიდგომით არის გაკეთებული, ძალიან უბრალო, სადა და ავთენტური ვისკი არის, რომელიც ჩემი აზრით მიდგომიდან გამომდინარე, როგორი მიდგომაც აქვს ამ ვისკის, იმსახურებს 91-95 შორის ყოფნას. Ardbeg-ი 5 წლიანი დაძველებით, მე ბოლოს როცა ეს განვიხილე, თქვი რომ უფრო მეტად მომეწონა, ვიდრე Ardbeg-ი 10 წლიანი. თუმცა შეფასებებში დაახლოებით იდენტურ ქულას დაუწერდი, ამიტომ მოდით აი გვერდზე მივუსვათ ჩვენს Ardbeg-ს 10 წლიანს, Ardbeg-ი 5 წლიანიც. ეხლა კი უნდა ჩამოსყოლოთ როგორც ხედავ, იმიტომ რომ დანარჩენი ვისკები დაიკარგა. Glenmorangie 12 წლიანი დაძველებით, Glenmorangie-საც ამბობენ ხოლმე, ორივე შეიძლება სწორად ორივე თქვა, თუმცა უფრო სწორი ვერსია Glenmorangie არის. Glenmorangie ისეთი განსაკუთრებული ვისკი არაფერი 61-70 შორის ჩავსვამდი, ნამდვილად უფრო მაღალს არის. Sazerac Rye, Sazerac-ის ჭვავის ვისკი, რომელიც ისე რამე დიდად არ მომეწონა და ეხლა ბოთლიც რო გაჩვენოთ თუ როგორ გამოიყურება, მიხვდებით რომ რამდენად არ მოწონს, იმიტომ რომ რაც განვიხილე, მას შემდეგ მე მგონი ერთი ჭიქა მომოკლი, სულ მეტი არა, ამიტომ მოდით ამასაც ასე 61-70 შორის ჩავსვამდი. West Cork-ი, ეს არის 10 წლიანი დაძველებით, ბურბონის კასრი, ნორმალური არის, ესეთი საინტერესო, დაილევა ესეთი ტიპის ვისკი არის, თუმცა განსაკუთრებული ალბათ არაფერი 61-70-ში ჩავსვამდი მასაც. მოყვება შემდეგ სხვა West Cork-ი, ეს არის აქ მოდით გადავაჯგუფოთ ჩვენ ესენი, ისე რომ მოდი West Cork-ები უცებ განვიხილოთ. ზეგ West Cork-ი 12 წლიანი დაძველებით არის რომის კასრი, შერის კასრი, იგივე ხერესის კასრი და პორტოენის კასრი. დაახლოებით იდენტური გემოები აქვს ყველას, ოდნავ იქცნობა კასრების გემო, პორტი ამათ ყველას ჯობდა, თუმცა იმდენად არ არის რომელიმე გამოვყოთ. მოკლედ ამათ იმაზე ნაკლებ ფულს დაუწერდი, ვიდრე რომელსაც დაუწერე 10 წლიანს და ამათ ჩავსვათ აი აქ. იმიტომ რომ უფრო მაღლა ყოფნას ნამდვილად არ იმსახურებენ ეს ვისკები. Red Label-ი, ისეთი ბლენდი არის, რომელიც მე პირადად მომწონს, შეიძლება ხა ჩამთვალოთ ჩემ სუბიექტურ შეფასებად, მაგრამ აი აქ დავსვამდი მას 61-70 შორის, სადაც Heidi აქ ჩავსვი და Tullamore, ფიქრობ რომ Red Label-იც იმსახურებს აქ ყოფნას. ესე იგი McConnell-ი, ირლანდიური, ისევ, ესეც აქ უნდა იყოს. Courtoisie, ფრანგული ტორფიანი ვისკი, უასაკო დაახლოებით 4 წლის არის თვალსები, ესეც აქ უნდა იყოს. Jim Beam-ი, სტანდარტული თეთრი ეტიკეტით, ესეც 61-70 შორის უნდა იყოს, ესეთი ნორმალური სტანდარტული ბურბონი არის, რომელიც დაილევა თავისუფლად, როგორც წვენთან, ისე ჩვეულებრივადაც განსაკუთრებული შეიძლება არაფერი იყოს, მაგრამ კარგი ბურბონი არის ნამდვილად. Jim Beam-ი ამ შემთხვევაში 12 წლიანი დაძველებით, ეს იმსახურებს უფრო მაღლა ყოფნას და აი აქ დავსვამდით 71-80 შორის. ამ მომენტისთვის რამდენად მეთანხმებით ამ შეფასებაში დაწერეთ კომენტარებში, ჯერ კიდე აქ თუ ხართ და თუ მიყურებთ ამ მომენტისთვის. გავაგრძელოთ და მივყვეთ მოკლედ ოხენტოშანი 12 წლიანი დაძველებით. საინტერესო ვისკი არის, Lowlands-ის საკმაოდ თხელი ვისკი არის, მე დიდად არ მომეწონა, თუმცა როგორც ვისკი საკმაოდ საინტერესო არის და კარგი ვისკი არის, ვერც ვერ დაუკარგავთ, კარგად არის გაკეთებული. 71-80-ი თვლი რომ ოპტიმალური იქნება ამ ვისკისთვის. ეხლა კი Singleton-ი 18 წლიანი დაძველებით, რომელიც კარგი ვისკი არის, ნამდვილად, ცოტა ავიხედოთ აქ ვინ როგორ ყავს დაჯგუფებული. ხო, ნამდვილად აი დროებით აი აქ ჩავსვათ 91-90 შორის და ფიქრობ რომ დროებით კი არა აქ უნდა იყოს ისედაც 18 წლიანი Singleton-ი კარგი ვისკი არის, თუმცა ეხა ხედავ ზემოთ არის Glenfiddich 18 წლიანი დაძველებით, რომელიც ჩემი აზრით ჯობს. ჩემი გემოვნებით, რა თქმა უნდა, ჯობს Singleton-ს 18 წლიანი დაძველებით, ეს Downtown-ის დისტილერიდან არის, Singleton-ი ზოგადად არის სახელი, ბრენდული სახელი, რომელიც სამ სხვადასხვა დისტილერიას აერთიანებს. თუმცა ჩვენთან შემოდის Downtown-ის დისტილერიის, ქალაქი არის Downtown-ი, ესეთი Speyside-ში და
დაფტაუნში მდებარეობს დისტილერია დაფტაუნი და იქ გზადდება ის სინგლტონის ვისკი, რომელიც ჩვენთან იყიდება. გლენფიდიხიც დაფტაუნის ქალაქიდან არის, უბრალოდ დისტილერიას ქვია გლენფიდიხი, ანუ ორივე დაფტაუნის ვისკები არის და ჩემი აზრით გლენფიდიხი 18 წლიანი ჯობს სინგლტონ 18 წლიანს. ამიტომ იყოს ეს 91-90 შორის, ხოლო გლენფიდიხი 18 წლიანი 91-95 შორის. ობანი 14 წლიანი დაძველებით, მოდით დროებით აი აქ დავსვათ და შემდეგ გადავიტანოთ 91-95 შორის, იმიტომ რომ ძალიან კარგი ვისკი არის, მე ძალიან მიყვარს. პირველი ვისკით ის დავიწყეთ საერთოდ ეს ვიდეო. სწორედ ობანი იყო 14 წლიანი დაძველებით, თუმცა ახლა 96-100 რო დავწეროთ, ძალიან გადაჭარბებული იქნება. 91-95 თვლი რომ კარგი შეფასება არის და ობიექტური შეფასება ობანისთვის 14 წლიანი დაძველებით. თქვენ რამდენად მეთანხმებით, მაინტერესებს კომენტარებში დაწერეთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ფაზაკრებებზე საკმაოდ ბევრმა იყიდეთ ეს ვისკი. ამერიკული single malt slow hand-ი ოდნავ განსხვავებული მიდგომით დამზადებული, თუმცა ბევრი რამ აკლია ამ single malt-ს, რომელიც 71-70 შორის უნდა იყოს, მეც ნამდვილად ვერ დავუძერთ slow hands. Jack Daniels-ი კლასიკური, სტანდარტული ნომერი 7, ესეც აქ უნდა იყოს 61-70 შორის. Red Rye Finish-ი, ასე ვთქვათ, Johnny Walker-ის ექსპერიმენტული ვერსია, ვიცით რომ Johnny Walker-ში იცვლება Master Blender-ი, Sir Jim Beveridge მიდის წლის ბოლოს და მას შეცვლის Emma Walker-ი, რომელიც არის სწორედ ამ უშუალოდ ამ ვისკის შემოქმედი, მისი ხელით არის ეს ვისკი გაკეთებული, შესაბამისად ის ჩაიბარეს უკვე სულ ხაზს Johnny Walker-ისა და საინტერესოა რამდენად ექნება გავლენა მის ხედვებს უკვე Johnny Walker-ის ძირითად ხაზზე, ანუ Red Label-ზე, Black Label-ზე და ასე შემდეგ Blue Label-ზე მათ შორის. მოკლედ მთლიანად ის იქნება ამ ვისკების შემოქმედი და საინტერესოა როგორ დაატყობს თავის ხელს ამ მთლიან ხაზს. ამას კი მოკლედ 70-70-ში ჩავსვამდი, იქ სადაც სტანდარტული Red Label არის ჩასული, ხო? აქ არის კი ბატონო. მოკლედ Jameson-ის შეფასება ხა დავრჩა და Jameson-ს 70-70 შორის ჩავსვამ. სხვათა შორის Jameson-ი, Red Label და Jack Daniels-ი იყო ერთ-ერთი ის ტრიო, რომელიც ერთმანეთს შევადარე. სხვადასხვა ქვეყნის ვისკები არის, სტანდარტებში შეიძლება არ შედებოდეს ამათი შედარება, მაგრამ შევადარე და სხვათა შორის ის იყო ის ვიდეო, სადაც გამშავდა რომ მე Red Label მიყვარს ვიდრე ეს ორი, უფრო მეტად ის მიყვარს, თუმცა სამივეს თავისუფლად სვამ ხოლმე და ახლა კულებშიც ხედავთ რომ სამივე ერთად დავსვი, იმიტომ რომ ნამდვილად ის ვთქვათ, პლუს მინუსები ყველას აქვს, მაგრამ ისეთი სამივე ერთი კატეგორიის ვისკი არის ჩემთვის. მოკლედ ესე გამოიყურება ჩემი tier list-ი, სადაც შევაფასე ყველა ის ვისკი, რომელიც აქამდე განვიხილავს, 90 ვისკი არის თუ არ ვცდები, 1-დან 100 ქულის ჩათვლით დავალაგეთ, რა თქმა უნდა ჯგუფებად დავყავით და ნახეთ ვისკი, რომელიც 1-დან 50-მდე შეფასებას იმსახურებს და ასევე ორი ვისკი, რომელიც 96-დან 100 ქულამდე შეფასებას იმსახურებს. რა თქმა უნდა, ჩემი შეხედულებით თქვენ რამდენად მეთანხმებით ამ ყველაფერში, დამიწერეთ კომენტარებში ძალიან გთხოვთ და ზოგადად თქვენ როგორ გადააჯგუფებდით, საინტერესო არის, რომელ სად დასვამდით, რომელიმე თუ არ მეთანხმებით, მაინტერესებს ყველაფერი კომენტარებში დამიწერეთ. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგიწონათ ვიდეო, გთხოვთ ვიდეოს დაუწერეთ ლაიქი, კომენტარები არ დაიზაროთ. თუ ვინმეს ჯერ არ გამოგიწერიათ დისტილერიის თუბარხი, მაშინ გთხოვთ რომ ეხავე დააჭიროთ გამოწერეს ცდილობას და ფილების გვერდით არსებული ის არის ნიშანის მონიშნეთ იმის რომ შემდეგში დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოს შესახებ. აბა დროებით. თქვენ გაგიმარჯვეთ.